გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც ტევ პირველის გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. ვენესუელა, ნიკარაგუა, ნაურუ და ახლა უკვე სირია, ბაშარ ასადის რეჟიმმა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარა. ცნობილი ხდება ამ აღიარების დეტალებიც 28 მაისს მოსკოვში ოკუპირებული ცხინვალისა და სოხუმის ეგრეთ წოდებული ელჩებისა და სირიაში რუსეთის ელჩის სამხრივი შეხვედრა შედგა, რომლის დროსაც შემუშავდა აღიარების კომუნიკეს ტექსტი და გამოქვეყნების თარიღი. ამის შესახებ ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ განაცხადა და კომუნიკა ინტერნეტ გვერდზე გამოაქვეყნა. აფხაზეთის რესპუბლიკა და სირიის არაბული რესპუბლიკა ურთიერთაღიარების შესახებ აცხადებენ და ორ ქვეყანას შორის დიპლომატიურ ურთიერთობებს საელჩოების დონეზეც ამყარებენ. რაც ასახავს ერთობლივ სწრაფას განმავითაროთ ურთიერთობები ყველა სფეროში, ნათქვამია კომუნიკეში. ამ ფონზე კი კრემლი იმუქრება, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. რუსეთის ფედერაციის საბჭოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ეს ამ პროცესის დასაწყისი იქნება და რუსეთი მხარს უჭერს აფხაზი და ოსი ხალხის მისწრაფებებს და ყველაფერს აკეთებს მათ მხარდასაჭერად. მოყვება თუ არა სირიის აღიარებას გამოძახილი სხვა არაბული სახელმწიფოების მხრიდანაც. ეს არის კითხვა, რომელზეც პასუხი ამ დროისთვის არ არსებობს, მაგრამ ცნობილია, რომ მარტში აფხაზეთში იორდანიის საპარლამენტო დელეგაცია იმყოფებოდა. საინტერესოა ერთი დეტალი. იორდანიის პარლამენტის ამ ჯგუფის დელეგაცია ოკუპირებულ აფხაზეთში საქართველოს პარლამენტის იორდანიაში ვიზიტიდან თითქმის ორ კვირაში ჩავიდა. საოკუპაციო რეჟიმის ლიდერები კი სოციალურ ქსელში აღიარების ტექსტს აქვეყნებენ და ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონის მცხოვრებლებს სირიის მხრიდან აღიარებას ულოცავენ. დამოუკიდებლობის აღიარება და დიპლომატიური ურთიერთობების დამყარება სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკასა და სირიის არაბულ რესპუბლიკას შორის წარმოადგენს ჭეშმარიტად მნიშვნელოვან და ისტორიულ მოვლენას. ახალი მეგობარი სჭირდება ყველას, მით უმეტეს იმ ქვეყნებს, რომლებიც აღმოჩნდნენ რთულ პირობებში, რომლებიც შეეჯახნენ ტერორიზმს და სამხედრო აგრესიას. მინდა გამოვხატო ჩემი მადლიერება სირიის არაბული რესპუბლიკის ხელმძღვანელობის, პერსონალურად პრეზიდენტ ბაშარ ასადის მიმართ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის აღიარებისთვის. სადვართ განვავითაროთ მჭიდრო კულტურული და ეკონომიკური კავშირები. სირიის მიერ სამხრეთ ოსეთის აღიარება არის იმ შეუქცევადი პროცესის ნაწილი, რომელიც დაიწყო 2009 წელს ჩვენი სტრატეგიული მეგობრის რუსეთის ფედერაციის მიერ. დარწმუნებული ვარ, რომ ყოველწლიურად უფრო მეტი ქვეყანა დაიწყებს იმ პოლიტიკური რეალობის გათვალისწინებას, რომელიც შექმნილია კავკასიაში. ჩემო ძვირფასო თანამოქალაქენო, გილოცავთ კიდევ ერთ გამარჯვებას პოლიტიკურ ველზე. მანიპულირება კრემლის მხრიდან, უკანონო გადაწყვეტილება და საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპების დარღვევა. ასე აფასებს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო სირიის მხრიდან გადადგმულ ნაბიჯს. განცხადება მინისტრის მოადგილე მიხეილ დონდოვამ გააკეთა. მისი თქმით, საქართველოს სასწრაფო წესით იწყებს პროცედურას, რომლის მიხედვითაც შეწყდება სირიასთან დიპლომატიური ურთიერთობები. 2018 წლის 29 მაისს სირიის რეჟიმმა რუსეთის ფედერაციის მხრიდან მანიპულირების შედეგად მიიღო კიდევ ერთი უკანონო გადაწყვეტილება და საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმებისა და პრინციპების უხეში დარღვევით აღიარა საქართველოს განუყოფელი რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის, სამხრეთი ოსეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა. აღნიშნული ქმედებით ასადის რეჟიმმა ხარი დაუჭირა რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ სამხედრო აგრესიას, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების უკანონო ოკუპაციისა და წლების განმავლობაში მიმდინარე ეთნიკურ წმენდას. ამ გზით სირიის რეჟიმმა უგულებელყო სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობა და საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ურღვევობის შესახებ საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულება. აღნიშნულის გათვალისწინებით საქართველომ დაიწყო პროცედურები სირიის არაბთა რესპუბლიკასთან დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტის მიზნით. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკას. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს საერთაშორისო თანამეგობრობას სათანადო შეფასება მისცეს რუსეთის ფედერაციის მხრიდან მანიპულირების შედეგად ასადის რეჟიმის უკანონო გადაწყვეტილებას და მიიღოს ზომები აღნიშნული ქმედებების საპასუხოდ.
ოპოზიცია კი ხელისუფლებას დიპლომატიური მიმართულებით მუშაობის გააქტიურებისკენ მოუწოდებს. მათ მიაჩნიათ, რომ ეს იყო კრემლის ზემოქმედების შედეგი, მაგრამ ხელისუფლება მაქსიმუმი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მსგავსი სიურპრიზები მომავალში თავიდან იქნა საცილებული. რუსეთი აგრძელებს, არ შეუწყვეტია და აგრძელებს თავისი მეგობრული რეჟიმების მიერ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას. ამ აღიარებამ ასევე ჩვენ ერთი რამ, რომ არ უნდა მივეცეთ ილუზიას, რომ რუსეთთან რაიმე შეიცვალა ჩვენ ურთიერთობებში და ვერც აბაშიძე კარასინის ფორმატებიდან, ვერც რაიმე მამებლური დამოკიდებულება, რომელიც ჩვენ ბოლო დროს ნახეთ რუსეთის მიმართ საქართველოს პრემიერის მხრიდან, ვერ შეცვლის იმ გარემოებას, რომელიც დღეს არსებობს. რუსეთი არის ჩვენი მტერი და აგრძელებს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას. ამას რაც მალე გაიგებს ხელისუფლება და საქართველოს მოსახლეობა ბოლომდე, მით უკეთესი და მით უფრო მომზადებულები ვიქნებით ჩვენ. მთავრობის მხრიდან იყო განხორციელებული ეთყობა ზეწოლა სირიის მთავრობაზე, ამიტომ მოხდა ეს აღიარება, მაგრამ ჩვენთვის აუცილებელია ჩვენი სწრაფი მოქმედება ამ მიმართულებით. ჩვენ უნდა დავალაპარაკოთ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს, რათა მათ განახორციელონ ზეწოლა სირიის მთავრობაზე, რომ ეგ საკითხი აღიარების საკითხი აფხაზეთის და ცხინვალის გახდეს მოლაპარაკებების საკითხი ზეწოლასთან დაკავშირებით სირიის მთავრობაზე, მოლაპარაკებების საკითხი რუსეთთან ლაპარაკების დიალოგთან დაკავშირებით სირიის საკითხებზე, იმიტომ რომ მოხდეს რუსეთის ფედერაციის მხრიდან ამ აღიარების უკან წაღება. ამ ეტაპზე ეს აღიარება არაბულ სამყაროში არაფერს არ გამოიწვევს, მაგრამ მომავალში შეიძლება გამოხმაურება იყოს, ამიტომ აუცილებელი ის რომ მოხდეს ამ აღიარების გაუქმება. რას აპირებს ხელისუფლება და მოსალოდნელია თუ არა რომ სირიის შემდეგ სხვა არაბულმა სახელმწიფოებმაც აღიარონ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები. საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კაცარავა და ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი ბათუ ქუთელი არიან ჩვენი სტუმრები ამ თემაზე. მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს სოფიო კაცარავას. ქალბატონ სოფიო, როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას და საინტერესოა რომელიმე რამე დონეზე იყო თუ არა ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი ინფორმირებული რომ სირია გეგმავდა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აღიარებას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოვისმინეთ უკვე დიდწილად ძალიან სწორი და ადეკვატური შეფასებები, მათ შორის ჩვენი ექსპერტების მხრიდან. ასადის რეჟიმის მხრიდან აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარება არ ჩავთვლი რომ რამენაირად არის ლეგიტიმური და ეს სრულიად რუსეთის მხრიდან დაკარგავებული ნაბიჯი არის და მანიპულირებული ნაბიჯი არის. ძალიან კარგად ვიცით ჩვენ ყველამ თუ რა დამოკიდებულება აქვს საერთაშორისო საზოგადოებას ასადის რეჟიმის მიმართ, ისევე როგორც მეორე მხრივ ძალიან მტკიცე მხარდაჭერა არის საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და არაღიარების პოლიტიკასთან მიმართებაში. შესაბამისად, მე არ ვთვლი და ჩვენ მოვისმინეთ უკვე არაერთი განცხადება და სრულიად ვიზიარებ ამ განცხადებებს, როგორც ჩვენი გუნდის წევრებისგან, ასევე ექსპერტების მხრიდან, რომ ამ ქმედებას და ამ ნაბიჯს არანაირი ვერ აღვიქვავ და ვერ ჩავთვლით რამენაირ საფრთხის შემცველ ნაბიჯად და ამას არანაირი ჯაჭვური რეაქცია არ მოყვება. თუმცა საინტერესოა კრემლის მხრიდან ეს ზემოქმედება, რომ სირიას ეღიარებინა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონები ოკუპირებული ტერიტორიები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად, დღეს რით არის ნაკარნახევი და გამოწვეული. თქვათ ეს ნაბიჯი შეეძლო კრემლს გადაედგა 2 წლის წინაც და თქვათ სირიას, როგორც მის მოკავშირეს და ბაშარ ასადის რეჟიმის მფარველს ეღიარებინა 2 წლის წინ და ეს არ იქნებოდა პრობლემა. დღეს რა ფაქტორებით არის გამოწვეული ხელისუფლების წარმომადგენლები, რას ფიქრობთ? დროს და სივრცეს არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ დავინახეთ შედეგი, რა შედეგიც არის დღესდღეობით და ეს როგორც გითხარით არის ისევ და ისევ რუსეთის მხრიდან მანიპულირებული ნაბიჯი, თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის, ახლა მოვისმინე მე თქვენ სანამ ჩავერთვებოდი თქვენს ეთერში, საქართველოს ხელისუფლება რას აკეთებს იმისთვის, რომ არაღიარების პოლიტიკის მიმართ იყოს მობილიზება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. საქართველოს ხელისუფლება აკეთებს მაქსიმუმის მაქსიმუმს და დღეს ჩვენ მართლაც ვხედავთ, რომ არაღიარების პოლიტიკასთან მიმართებაში არის უპრეცედენტოდ დიდი მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ჩვენ გვაქვს ძალიან სწორი პოლიტიკა, რომელსაც აქვს უდიდესი მხარდაჭერა. ამ კონკრეტულ შემთხვევას
არ ვთვლი და არ ვთვლით ჩვენ, რომ რამე რეაქცია შეიძლება მოყვეს იმაზე მეტი, რაც ჩვენ უკვე მივიღეთ. თუმცა მე ეს შედეგი არ მიყვირს და მიმაჩნია, რომ ქვეყანა, რომელიც მუდმივად არღვევს საერთაშორისო ნორმებს და პრინციპებს, მათი ქმედება ბუნებრივიც იყო. შესაბამისად, კონკრეტულად დღეს რატომ მოხდა ეს, ამას არც გამართლება აქვს და არც ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ არის ეს რელევანტური თემა, თუმცა ჩვენი მხრიდან იდგმება ყველა ნაბიჯი და ამ შემთხვევასაც ვერ ჩავთვლი ვერანაირად და ამ გამოხატულებას, რომ რამენაირი საფრთხე შეიძლება მომავალში დაემუქროს ჩვენს არაღიარებას. ხალბატონ სოფიო, თქვენ ახსენეთ, რომ ხელისუფლება ატარებს პოლიტიკას, რომელსაც აქვს მხარდაჭერა, რომელიც არის სწორი ნაბიჯები საერთაშორისო სივრცეში ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. თუმცა ერთი ფაქტი მინდა მოვიყვანო, ახლა მარტის თვეში აფხაზეთში ოკუპირებულ ტერიტორიაზე იმყოფებოდა იორდანიის საპარლამენტო დელეგაცია. დელეგაციის ეს შემადგენლობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩასვლამდე 2 კვირით ადრე ხვდება საქართველოს საპარლამენტო დელეგაციას, რომელიც სტუმრობდა იორდანიას. ეს როგორ უნდა აიხსნას, არ იყო ამ შეხვედრაზე საუბარი, თქვათ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით თუ რამდენად სწორი ნაბიჯია, რა ახსნა აქვს ამას თქვენი მხრიდან? როგორც ასეთია თქვენი ფორმულირებიდან გამომდინარე კითხვის, არ არსებობს შეხვედრა, არ არსებობს ვიზიტი არც ერთ დონეზე, არც საპარლამენტო დონეზე, არც აღმასრულებელ დონეზე, სადაც შეხვედრა არ იწყებოდეს იმ უნიშნელოვანესი პრიორიტეტით, რაც არის ოკუპირებული ტერიტორიები, სუვერენიტეტი და არაღიარების პოლიტიკა. ესეთი რამ არ არსებობს უბრალოდ. ყველა შეხვედრა, ყველა დონეზე იწყება მხოლოდ არაღიარების თემით და ჩვენი პოლიტიკის ხაზგასმით, რის მიმართაც არის ძალიან დიდი მხარდაჭერა. ასეთ ცალკეულ შემთხვევებს, რაც კონკრეტულად თქვენ ახსენეთ, ახლა იორდანიასთან მიმართებაში, ხდება ხოლმე ასეთი შემთხვევები, როდესაც კერძო სახის, კერძო ტიპის ვიზიტები ხორციელდება სამწუხაროდ, თუმცა ამას ყოველთვის მოყვება მყისიერი რეაგირება. არანაირ კავშირში არ არის ეს ის, ჩვენ საუბრობთ თუ არ საუბრობთ, ეს თემა არც განიხილება. ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის პირველ რიგში. თუმცა ამ შეხვედრის შემდეგ რაც მოხდა, ჩვენ ნახეთ, რომ ჩადის იორდანიის საპარლამენტო დელეგაცია ოკუპირებულ აფხაზეთში. ხომ არ ნიშნავს ეს, რომ შეიძლება ვთქვათ საფრთხის შემცველი არის ეს გარემოებაც, მაშინ როდესაც ვხედავთ, რომ სირიის მხრიდან ხდება აღიარება, ვთქვათ გავს მოქმედებებს ხომ არ ელოდებით იორდანიისგანაც. მოყვება ხოლმე ყისიერი რეაგირება ამ შემთხვევაშიც, როდესაც არავის არ გაუკვირდა და ყველას ასე ვთქვათ რეაქცია იყო ის, რომ ბუნებრივი იყო ასადის რეჟიმისგან მსგავსი ქმედება. ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, საერთაშორისო საზოგადოების მობილიზება მოხდება, ხდება ამ წუთებში, როდესაც ჩვენ საუბრობთ, იდგმება ნაბიჯები, როგორც საგარეო უწყების მხრიდან, ასევე პარლამენტის მხრიდან, რომ მაქსიმალურად მოხდეს საერთაშორისო საზოგადოების მობილიზება, თუმცა ძალიან მკაფიო არის, როგორც სირიის მიმართ პოზიცია, ასევე ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. სხვა არაბული სახელმწიფოების მხრიდან ფიქრობთ, რომ აღიარებას არ ექნება ადგილი? არაღიარების პოლიტიკას აქვს ძალიან დიდი მხარდამჭერა. ჩვენ ამას ვხედავთ ყოველდღიურ, ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში. ყველა ის განცხადება, ყველა ის რეზოლუცია, ყველა ვიზიტი, შედეგად ჩვენ ვხედავთ, რომ საერთაშორისო საზოგადოებას აქვს მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. შესაბამისად, ამ კონკრეტულ შემთხვევაზე, როდესაც გვაქვს საუბარი, ამას ლეგიტიმაცია აქვს, არანაირი ლეგიტიმაცია არ გააჩნია ასადის რეჟიმის მხრიდან მსგავსი გამოხატულება ვერანაირ საფრთხეს ვერ წარმოადგენს არაღიარების პოლიტიკის მიმართ. შესაბამისად, ჩვენ კვლავაც გავაგრძელებთ, როგორც აქამდე ვაკეთებდით და ვთქვი, რომ მართლაც მაქსიმუმის მაქსიმუმი კეთდება, რომ ჩვენ მაქსიმალურად მობილიზება მოვახდინოთ ჩვენი პარტნიორების. გავაგრძელებთ ზუსტად იმავე რეჟიმში და რუსეთის ფედერაციის საბჭოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ სირიის აღიარების შემდეგ გაკეთებულ განცხადებაში თქვა, რომ ეს არის მხოლოდ ამ პროცესის დასაწყისი და რუსეთი მხარს უჭერს აფხაზი და ოსი ხალხის თავისუფლებისკენ სწრაფვას. ეს არის კოსაჩოვის ეს განცხადება, უნდა აღუქვათ, როგორც მუქარა ერთჯერადი თუ რეალურად შეიძლება ამას მოყვეს ნაბიჯები. ჩვენ მსგავსი განცხადებები არაერთხელ გვსმენია და ჩვენ ამ ყველაფერს
ვუპირისპირდებით ჩვენი არაღიარების პოლიტიკის და ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკის მეორე მხრივ, რაც ასევე მგონია რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა საუბარი და მეტი ფოკუსი არის ასე ვთქვათ ჩვენი საუბრის არაღიარების პოლიტიკა, მაგრამ გვაქვს ძალიან მკაფიოდ განსაზღვრული მიდგომები თუ როგორ ვაგრძელებთ არაღიარების პოლიტიკას. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მართლაც ყველასთვის ძალიან თვალნათელი არის ეს, რომ დღეს ჩვენი როგორც სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, ისევე ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან არის უპრეცედენტო მხარდაჭერა, ისევე როგორც ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკის მიმართებაში. ეს გადაწყვეტილება სულ რამდენიმე საათის წინ გაჟღერდა და გახდა ცნობილი. საინტერესოა, როგორც საკანონმდებლო ორგანო, ისე საგარეო საქმეთა სამინისტრო და ზოგადად ხელისუფლება რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავს ამ ფაქტთან, ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. ნაწილობრივ ვისაუბრეთ ჩვენ ამასთან დაკავშირებით უკვე, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მკაფიო ხედვა ამასთან მიმართებაში, ვაგრძელებთ ზუსტად იგივე ნაბიჯების გადადგმას, საერთაშორისო საზოგადოების მობილიზებას პირველ რიგში და მეორე მხრივ უკვე მოვისმინეთ ჩვენ საგარეო უწყებიდან, რომ ყისიერი, ასე ვთქვათ, პასუხი ამ ყველაფრის მიმართ არის ის, რომ დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტასთან დაკავშირებით უკვე მუშაობა დაიწყო. ცხადია, როგორც გითხარით, მთავარი ჩვენი ამოცანა არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ამასთან მიმართებაში გვაქვს ძალიან სწორი თანმიმდევრული ხედვა. მადლობა საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს სოფიო კაცარავას, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი ბათუ ქუთელია უპასუხებს უკვე ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონო ბათუ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მინდა თქვენთან დავიწყო საუბარი იმ კითხვით, რომელიც დაუსვი სოფიო კაცარავასაც. თქვათ ანალოგიური ნაბიჯი კრემლს შეეძლო სირიისთვის გადადგმებული და 2 წლის წინ, 3 წლის წინ. რატომ დღეს თქვენ რა გარემოებით ხსნით თქვათ ამ ფაქტს? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელსაც. მაინც და მაინც გასაკვირია, ბუნებრივი არავისთვის არ იყო სირიის რეჟიმის მიერ აღიარება აფხაზეთის და ოსეთის დამოუკიდებლობის და არც არავის არ არის საიდუმლო, რომ ეს რუსული პოლიტიკის გაგრძელება და შედეგი არის. რუსეთის საკმაოდ ეფექტურად იყენებს კუთხეში მიმწოდეული დიქტატორების სისუსტეებს და მე აიძულებს მათ გააკეთოს ის, რაც რუსების ინტერესებში არის. ასადის რეჟიმი, რომელიც საკუთარ მოსახლეობას ქიმიური იარაღით წამლავს, ბუნებრივი ხარ მისი აღიარება ბევრს ვერაფერს ვერ შემატებს რუსეთს და მის მოკავშირეებს ამ პროცესში. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რატომ ეხლა, როგორც ჩანს, ასადის რეჟიმი თავისუფლების ხარისხი კიდევ უფრო შემცირდა და მასზე რუსეთის დამოკიდებულება და კონტროლი იმდენად დიდი არის, რომ ეს რაღაც კონკრეტული ტაქტიკური ინტერესებიდან გამომდინარე რუსეთმა მოთხოვა მას სხვა რაღაცეებთან ერთად სწორედ აღიარება აფხაზეთის და ოსეთის როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოების. ხა სხვა უფრო ლოგიკური ახსნა ძნელია აქ ვიპოვოთ, შეიძლება მე მომავალში გამოჩნდეს კიდევ რაღაც ფაქტორები, რამაც კონკრეტულად ამ მომენტში აიძულა ასადის რეჟიმი, მაგრამ ის რომ ასადი კუთხეში არის მიმწყდეული და საერთაშორისო იზოლაციაში არის, ეს ყველასთვის ფაქტია და მის რეჟიმსაც დიდი დღე არ უწერია ამისი ძალიან ბევრი წინაპირობა არსებობს დღეს. სირიის შემდეგ მოსალოდნელია თუ არა, რომ მსგავსი ნაბიჯები ჩვენ ვიხილოთ სხვა არაბული სახელმწიფოების მხრიდანაც, მაშინ თქვათ მაგალითად მე მოვიყვანე იორდანიის საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი ოკუპირებულ აფხაზეთში, ამას წინ უძღოდა 2 კვირით ადრე საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის სტუმრობა იორდანიაში და გარკვეული უხერხულობა შექმნა ამ ფაქტმაც, რომ თქვათ ამის შემდეგ ხდება ჩასვლა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. გამორიცხული არაფერი არ არის იმ პირობებში, თუ საქართველოს მთავრობა არ იმუშავებს აქტიურად და არ იქნება რეაგირების რეჟიმში, არამედ პროაქტიურად არ იმუშავებს იქ, სადაც თეორიულად შეიძლება რუსეთს ქონდეს რაიმე ბერკეტი ამა თუ იმ ქვეყანაზე და აიძულოს ისინი აღიაროს დამოუკიდებლობა. აქედან გამომდინარე, ამას ვერ გამოვრიცხავთ იმ პირობებში, თუ ჩვენ არ ვიქნებით პროაქტიულად ჩართული სოფლიოს ყველა წერტილში. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რუსეთის ასეთი მცდელობები იყო აფრიკაში, ლათინურ ამერიკაშიც. ხა მეორე ცოტა უფრო დიდსურას თუ შევხედავთ ის სახელმწიფოები, რომლებიც დაექვემდებარენ რუსეთის მანიპულირებას და აღიარეს აფხაზეთის და ოსეთის დამოუკიდებლობა, ძალიან კარგად ნახეთ, როგორ დათავრეს მათ თავიანთი არსება, მაგალითად ვენესუელას, რომელიც
ლათინურ ამერიკაში ერთ-ერთი მდიდარი სახელმწიფოა, მაგრამ დღეს უკიდურესი სიდუხჭირის და გაჭირვების ზღვარზე არის და საერთოდ სახელმწიფოების ნიშნებიც აღარ შერჩა. იმიტომ რომ ეს სახელმწიფოებმა აირჩიეს თავიანთ მოკავშირედ ამერიკის შეერთებული შტატები და დაუპირისპირდნენ დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროს. სირიის რეჟიმიც ალბათ ამბებს გაიზიარებს, თუ რომელიმე სახელმწიფო მსოფლიოში ამ გზას ადგას, შეიძლება ესეც იყოს ის სუსტი წერტილი, რომელიც რუსებმა ასეთ სუფთა სტატისტიკისთვის გამოიყენონ, მაგრამ ხარისხობრივად ამ პროცესს, ეს დეოკუპაციის პროცესი და არაღიარების პროცესი ეს ვერაფერს ვერ დააკლებს, იმიტომ რომ ხარისხობრივად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და დეოკუპაციის მომხრე, არაღიარების პოლიტიკის მომხრე არის მსოფლიოს ყველა წამყვანი ქვეყანა, დემოკრატიული სამყარო და მე ვთვლი რომ ამ შემთხვევაში ჩვენი პროაქტიული პოლიტიკა უნდა იყოს გამსაზღვრელი არაღიარების პოლიტიკის და არა რეაგირება აი ესეთი ტიპის და რეაგირების რეჟიმში ყოფნა. თქვენ ახსენეთ ხელისუფლების მხრიდან აქტიური ნაბიჯები. მოვისმინეთ უკვე საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია. ვისმენდით საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებებს. ფიქრობ თუ არა რომ ის განცხადებები და ნაბიჯები, რომელსაც გეგმავს ხელისუფლება, არის საკმარისი იმისთვის რომ მოხდეს პრევენცია იმ ზონებში, სადაც თქვათ არსებობს რისკ ფაქტორი, რომ რუსეთმა თავისი გავლენით აღიარებინოს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები. ხო, პროაქტიული ნაბიჯები ბუნებრივია შედგება სხვადასხვა ტიპის სამოქმედო მიმართულებით. განცხადებები ნაწილია, თუმცა განცხადებები ამ შემთხვევაში უფრო რეაგირება არის ვიდრე პროაქტიული პოლიტიკა. რაც შეეხება პროაქტიულ ნაბიჯებს, ბუნებრივია ამ პროცესში ჩვენ მარტო არ ვყავს მოკავშირეები და ჩვენ მოკავშირეებს კიდევ უფრო დიდი გავლენა აქვთ სხვადასხვა რეგიონებზე, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპელ მოკავშირეებს. მაქსიმალურად ეს რესურსი უნდა იყოს გამოყენებული და მუდმივად უნდა ხდებოდეს გაანალიზება იმ სუსტი ადგილების, სად შეიძლება რუსეთმა ისარგებლოს ამა თუ იმ სახელმწიფოში არსებული ხელისუფლების ან რეჟიმის სისუსტებით და აიძულოს ისინი რომ დაემორჩილონ, ასე ვთქვათ, რუსეთის შანტაჟს ამ მიმართულებით. ხა მე შორს ვარ იმაზრისგან, რომ ასადის რეჟიმზე რაიმე პროაქტიულ ღონისძიებებსაც შეიძლება შედეგი ქონოდა. ხა ტომო გავკები ჩვენ არა გვაქვს, რომ გვესროლა და სხვა მხრივ ყველანაირად იზოლირებული საერთაშორისო რეჟიმია, რომელსაც ერთადერთი მოკავშირე შერჩა რუსეთის სახით, რომელიც იყენებს სირიელი ხალხის ტრაგედიას, რომ გასყავს ასეთი რეჟიმი, რომელიც თავის მოსახლეობას ქიმიური არაღით წამლავს თავისი გეოპოლიტიკური ინტერესებისთვის. მადლობა. საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი ბათუ ქუთელია იყო ჩვენი სტუმარი. 1 წელი აფგან მუხთარლის გატაცებიდან გამოძიებაა, რომელმაც თბილისიდან ლაგოდეხში გამქრალ ადამიანის კვალს ვერ მიაგნო. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ დედაქალაქის ცენტრიდან ლაგოდეხის სასაზღვრო გამშვები პუნქტის ჩათვლით ათეულობით სათვალთვალო კამერაზე აფგან მუხთარლის გაუჩინარება ვერ აღმოაჩინა. ფაქტი ერთია, თბილისის ცენტრიდან ადამიანი აზერბაიჯანში ისე აღმოჩნდა, რომ კვალი არსად არ ფიქსირდება. მუხთარლი თავის გაუჩინარებაზე ამბობს, რომ ის საქართველოს ხელისუფლებასთან შეთანხმებით იქნა გატაცებული თბილისიდან და აზერბაიჯანის სასამართლოსგან განაჩენის მოლოდინშია. რა გადაწყვეტილებას მიიღებენ აფგან მუხთარლისთან დაკავშირებით უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ მისი დაკავება იყო საკმაოდ უცნაური. ის აზერბაიჯანის სამართალდამცავმა უწყებამ დააკავა ქვეყნის საზღვრის უკანონო გადაკვეთისთვის და ჯიბეში აღმოუჩინა 15,000 евро. მას ბრალი აქვს წარდგენილი რამდენიმე მუხლით და საქართველოში მის ინტერესებს იცავდა კონსტიტუციის 52 მუხლი. მისი აღმასრულებელი დირექტორი ნათია კაციტაძე არის ახლა ჩვენი სტუმარი. როგორც ვიცი, იგეგმება აქცია, რომელზეც გააპროტესტებთ აფგან მუხთარლის საქმეზე გაჭიანურებულ გამოძიებას. ნათია, როგორ ფიქრობთ, რა შედეგს დადებს საბოლოოდ გამოძიება და ხელისუფლება წავა თუ არა საპარლამენტო ფორმატში საგამოძიებო კომისიის შექმნაზე? რომელსაც დიდი ხანია როგორც ოპოზიცია თქვენ სიტყვით რომ შეიქმნას პარლამენტში. მოგესალმებით. დიახ, დღეს იქნება სიმბოლური აქცია, მშვიდობიანი შეკრება საქართველოს პარლამენტის წინ, სადაც გვინდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ საქართველოს ხელისუფლებას ის პრობლემები და საკითხები, რაც ჩვენი გადმოსახედიდან დგას ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით. ზუსტად 1 წლის წინ თბილისის ცენტრიდან გაუჩინარდა აზერბაიჯანელი ჟურნალისტი და დღემდე საქართველოს საგამოძიებო უწყებაში მიმდინარე გამოძიებას რაიმე ხელშესახები პროგრესი არ აქვს და უცნობია ასევე ის გარემოებები თუ რა აფერხებს
ამ გამოძიების შედეგად შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღებას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმ ფორმით, რა ფორმითაც მიმდინარეობს საქართველოს მთავარ პროკურატურაში გამოძიება, რაიმე შედეგის მიღწევა ალბათ ძალიან არარეალური არის უკვე, იმიტომ რომ ამ დრომდე არაფერი ნიშნები იმისა, რომ გამოძიება რაიმე კონკრეტულ შედეგამდე მივა არ ჩანს და სწორედ ამიტომ ჯერ კიდევ თებერვალში მიმდინარე წლის ჩვენი მოთხოვნა უფრო მეტიც დაახლოებით 35 საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაციის მოთხოვნა იყო, რომ საქართველოს პარლამენტში შექმნილიყო დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელიც ამ საკითხს შეისწავლიდა. ვფიქრობ, რომ დღესაც ეს მოთხოვნა ძალაში რჩება, მიუხედავად იმისა, რომ იმ დროს საქართველოს პარლამენტმა ამ კომისიის შექმნაზე უარი თქვა. საქართველოს პარლამენტი უნდა დაინტერესდეს ამ საკითხით, უფრო დეტალური ინფორმაცია მიიღოს საგამოძიებო უწყებიდან და სრული საფუძველი არსებობს საქმის მასალების გაცნობის შემდგომ იმისა, რომ სწორედ პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიის ფარგლებში მოხდეს ამ საქმის შესწავლა. ამიტომ ეს მოთხოვნა ჩვენი მხრიდან ისევ ძალაში რჩება და იმედი გვაქვს, რომ პარლამენტი გარკვეულ ეტაპზე და უკვე შემჭიდროებულ ვადებში კიდევ ერთხელ იმსჯელებს ამ საკითხზე და მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას. საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ წარმოებული გამოძიება როგორც მიდის, ამას ყველა ვხედავთ. თუ პარლამენტში შეიქმნება საგამოძიებო კომისია, მაშინ როცა გასულია 1 წელი, ძალიან ბევრი მტკიცებულება არ არსებობს, განადგურებულია უკვე, რამდენად შესაძლებელი იქნება, ვთქვათ, რის დადგენას შეძლებს, ვთქვათ, პარლამენტში საგამოძიებო კომისია? პარლამენტში გეთანხმებით, იმიტომ რომ შესაძლებელია ამ ეტაპზე უკვე მთელი რიგი მნიშვნელოვანი მტკიცებულებების მოპოვება იყოს შეუძლებელი და რაიმე შედეგის მიღება სიცხლის სამართლის საქმეზე, თუმცა პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობის მიზანი ისიც უნდა იყოს, რომ შეისწავლოს თუ რატო მოხდა ასე, ანუ გამოძიებას რატო აქვს ამდენი ხარვეზი, მნიშვნელოვანი ხარვეზი, ანუ ის ხარვეზები, რასაც ჩვენ ვაპელირებთ არაერთ განცხადებაში და თუ კი გამოიკვეთება აქ უკვე ქართული ამ ნაწილშიც მათ შორის საქართველოს საგამოძიებო უწყებების ცალკეულ პირთა პასუხისმგებლობის საკითხი, თუ რატო არ მოხდა თავის დროზე ამ მტკიცებულებების მოპოვება, ესეც უნდა დადგეს სწორედ აი ამ კომისიის ფარგლებში მსჯელობის საგანი გახდეს და შემდეგ უკვე შეიძლება ცალკეულ პირთა პასუხისმგებლობის საკითხამდეც მივიდეთ, იმიტომ რომ ძალიან სამწუხაროა, რომ ესეთ მნიშვნელოვან საქმეებზე და ეს არ არის ერთ-ერთი საქმე არის, შეიძლება სხვა საქმეებზე ვისაუბროთ, სადაც მთელი რიგი კითხვის ნიშნები არის გახმაურებულ საქმეებზე, ესე რომ ვთქვათ, რომ საგამოძიებო უწყებებს აქვს მნიშვნელოვანი ხარვეზები და ამ ხარვეზებზე უნდა მოხდეს აუცილებლად ყურადღების გამახვილება, მით უმეტეს კონკრეტულად ავგან-მუხტარლის საქმეში, რადგან ეს საქმე გასცდა საქართველოს ფარგლებსაც უკვე და ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა საქართველოს საერთაშორისო იმიჯს, რომ საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვა არის თუ არა მოწოდების სიმაღლეზე, რაც ჩვენი ყველას სურვილი არის. ამიტომ აი ამ ფორმატში მნიშვნელოვანია, რომ კითხვებს პასუხი გაეცეს, როგორიც არის საპარლამენტო ფორმატი. ნახოთ, შეიქმნება თუ არა საპარლამენტო ფორმატში საგამოძიებო კომისია და თუ შეიქმნება, რის დადგენას შეძლებს ის აზერბაიჯანელი ჟურნალისტის გაუჩინარების საქმეზე. ამ ფაქტიდან 1 წელი გავიდა დღეს და საქართველოს პარლამენტთან გაიმართება აქცია, გაძურდება თუ არა დედაქალაქში ტრანსპორტით მგზავრობა, მიღებულება შეიძლება 60%-ით გაიზარდოს, მიზეზი მერიის მხრიდან ერთიანი საბარათე სისტემის შემოღებაა, რომელიც მიკროავტობუსებს, მეტროს და ავტობუსებს გაერთიანებს. მარშრუტების უდიდესი ნაწილი მგზავრობით ფასს ახდენებს 80 თეთრ, ხოლო ავტობუსით და მეტროთი მგზავრობა კი 50 თეთრი ღირს. თბილისის მერიაში კი ასევე ჩაიშალა ერთი ტენდერი, რომელიც 45 მილიონი ლარი იყო ამ ტენდერის ღირებულება და ის 100 ახალი ავტობუსის შეძენას ითვალისწინებდა, რატომ ჩაიშალა ტენდერი და არის თუ არა კორუფციული ნიშნები მეორედ გამოცხადებულ სატენდერო პირობებში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი და თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე იქნებიან რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმრები, ასე რომ არ გადართოთ დაგვალოდეთ.
გაიზრდება თუ არა დედაქალაქის მოსახლეობისთვის მუნიციპალური ტრანსპორტის ტარიფი. გავრცელებული ინფორმაციით, ავტობუსთა და მეტროთი მგზავრობაზე შესაძლოა მერიან ფასის 60%-ით გაზარდოს, მიზეზად კი ერთიანი საბარათე სისტემის შემოღება სახელდება და ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი 45 მილიონიანი ტენდერი, რომელიც ჩაიშალა თბილისის მერიამ, გამოაცხადა ახალი ავტობუსებისთვის შესაძენა, თუმცა რა ფორმით გამოავლენს ახლა თბილისის მერია კომპანიას, რომელმაც დედაქალაქში 100 ახალი ავტობუსი უნდა შემოიყვანოს, კორუფციული გარიგება თუ არასაინტერესო წინადადება კერძო ბიზნესისთვის. ვინ და როგორ დახარჯავს ბიუჯეტიდან გამოყოფილ 45 მილიონ ლარს. აი ეს ამის გარკვევას ვეცდებით უკვე თბილისის საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან, ლევან ხაბეიშვილთან და ასევე თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე არიან ჩვენი სტუმრები. პირველ რიგში მინდა ვკითხო ლევან ხაბეიშვილს. ლევან, ტენდერი, რომელიც ერთხელ ჩაიშალა უკვე და ცხადდება მეორედ 45 მილიონი ლარი ნამდვილად არ არის არასარფიანი წინადადება ნებისმიერი კერძო ბიზნესისთვის და კომპანიისთვის, რომელსაც შეუძლია ნახოს კარგი მოგება. რატომ ჩაიშალა ეს ტენდერი და რატომ გამოცხადდა ის მეორედ? პირველ რიგში მოგესალმებით მიმოსავლები მაყურებელს. ლევან, ერთი რამე აუცილებლად უნდა თქვა, სანამ ტენდერი გამოცხადდებოდა, ამ ყველაფერს თან წინ უსწრებდა ბაზრის კვლევა, რაც გულისხმობს იმას, რომ მერია კიდევ უფრო კარგად უნდა ყოფილიყო მომზადებული და შესაბამისად სატენდერო დოკუმენტაცია, რომელიც ჰქონდათ მათ წარმოდგენილი, წესით უნდა ყოფილიყო ბაზარზე კონკურენტუნარიანი, ანუ წინასწარ მომზადებულები იყვნენ ამ ყველაფერზე. აი ესეთი სატენდერო დოკუმენტაცია უნდა შეედგინათ, მათ შორის კერძო კომპანიებისთვის საშუალება უნდა ყოფილიყო, რომ მონაწილეობა მიეღოთ და 100 ავტობუსი მიეღოთ დედაქალაქს დამატებით. თუმცა თქვენ ამ ტენდერს თუ ნახავთ, რომ ძალიან ბევრი კომპანია გამოთქვამდა პრეტენზიას კონკრეტულ მუხლებთან დაკავშირებით, მაგალითად იქ ეწერა, რომ 1700 კილომეტრზე მეტი არ უნდა კონდეს ავტობუს გავლილი, რაც გულისხმობს, რომ ფაქტობრივად პირდაპირ სტამბულიდან აპირებდნენ, ანუ თურქეთიდან აპირებდნენ ამ ავტობუსების შემოყვანას. პრიორიტეტი ანუ ეს იყო, მე შემდეგ რა თქმა უნდა შეცვალეს. ნუ საბოლოო ჯამში ვნახეთ, რომ არც ერთმა კომპანიამ ასე ვთქვათ მონაწილეობა არ მიიღო. თუმცა იმაზე ვთანხმდებით, რომ 45 მილიონი ლარი არ არის ესეთი უინტერესო თანხა ახლა კონკრეტული კომპანიებისთვის, რომელიც ამ ბაზარზე არიან დაკავებული, რომ საინტერესო არ ყოფილიყო. თუმცა სატენდერო დოკუმენტაცია შედგა ისე, რომ ტენდერი ჩაიშალა. ანუ 100 ავტობუს დედაქალაქი ვეღარ მიიღებს. ახალი ტენდერი კი გამოცხადდა, მაგრამ აქვე ბატონ ვიცე-მერსაც, ანუ მერის მოადგილეს ბატონ ირაკლის კითხვა მაქვს, ხან გამოაცხადეს 100 ავტობუსზე და დღეს გამოცხადებული აქვს 90-ზე. იგივე თანხად. ანუ ეს ავტობუსი 10 ავტობუსი გზაში ხომ არ დაიკარგა. ანუ 100 ავტობუსი და ყოლოდა წლის ბოლომდე და ანუ გვეყოლება 90. ხომ არ გვაქვს საქმე იმასთან, რომ სპეციალურად გააკეთეს სატენდერო დოკუმენტაცია შეადგინეს ისე, რომ ტენდერში არავის მონაწილეობა არ მიიღო, ჩაშლილიყო და საბოლოო ჯამში ხომ არ მივალთ ერთმანეთთან მოლაპარაკების გზით ხელშეკრულების გაფორმებასთან. ეს არის კონკრეტული რისკები, რაც რა თქმა უნდა 45 მილიონიან ტენდერს თან ახლავს. და მე მინდა სწორედ ამ კითხვით გადავიდე უკვე ირაკლი ხმალაძესთან. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რისკები და პირობები, რომელზეც საუბრობდა ახლა თქვენი ოპონენტი და თბილისის საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენელი. სად გაქრა 10 ავტობუსიო, რომელიც თქვათ პირველ ტენდერში იყო და მეორეს პირობებში აღარ არის და რატომ აღმოჩნდა მიუღებელი 45 მილიონიანი ტენდერი, რატომ არ დაინტერესდა ბიზნესი ამით? საქმე რაშია იცით, რომ ჩვეულებრივი ამბავია, როდესაც ტენდერი სრულდება უარყოფითი შედეგებით და ეს პირველი შემთხვევა არ არის, რომ ტენდერში არ დააფიქსირა არც ერთმა კომპანიამ წინადადება, ისი მიზეზის ზოგადად შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ მოცემულ შემთხვევებში ძირითადად ეს უკავშირდება გამოცხადებულ ღირებულებას. თქვენ როგორც იცით, წელს მუნიციპალიტეტმა მოახერხა 45 მილიონი ლარის მობილიზება იმისთვის, რომ დედაქალაქში შემოგვეყვანა 100 ახალი ავტობუსი, თუმცა მოცემულ შემთხვევაში 100 ახალი ავტობუსისთვის ის თანხა კომპანიების გადმოსახედიდან არ აღმოჩნდა საკმარისი და სწორედ ამიტომ არ გააკეთეს მათ ეს წინადადებები და არ მიიღეს ტენდერში მონაწილეობა. აქედან გამომდინარე მერიამ უკვე ხელმეორებით იგივე პირობებით გამოაცხადა ტენდერი უკვე 90 ერთეულზე, თუმცა თანხა არ შეცვლილა, რაც უკვე ზრდის იმის შანსებს, რომ კომპანიებმა მიიღონ მონაწილეობა და დედაქალაქში შემოვიდეს ეს ავტობუსები. რეალურად ეს 10 ავტობუსი არ გზაში გამქრალა, არც ასე დავასრულეთ ლევან
ძალიან დიდი ბოდიშია, იმიტომ რომ კითხვით მომართეს ძალიან კონკრეტულად და მინდა რომ გავცე პასუხი რა, იმიტომ რომ 10 ავტობუსი არსად არ გამქრალა, კიდევ ერთხელ ვიძახი რა, რომ 45 მილიონ ლარად 100 ავტობუსის შემოყვანაზე კომპანიებმა წინადადებები არ გააკეთეს, იმიტომ რომ 45 მილიონი ლარი არ აღმოჩნდა მათთვის საკმარისი. ამიტომ მერიამ ეხლა გამოაცხადა 90 ერთეულზე, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ რაც დავპირდით ქალაქს 750 ახალი ავტობუსი მომდევნო 3-4 წლის განმავლობაში ამ პირობას მერია რა თქმა უნდა შეასრულებს, იმის მიუხედავად ეხლა 100-ზე გამოაცხადეთ თუ 90-ზე გამოაცხადეთ, მაგრამ პრობლემა ამაში არ არის, პრობლემა იმაში არის, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ყველაფერში აბსოლუტურად ხედავენ კორუფციის ნიშნებს, იმიტომ რომ ასეთი გადმოსახედიდან იყურებიან, მაგრამ ნახავთ იმასაც, რომ ეს პროცესი და ამ ავტობუსების ყიდვა არ მივა ერთ თვითთან მოლაპარაკებაზე, ერთადერთი რისი გაკეთებაც არ გვინდა და არ გავაკეთებთ, ეს არის 45 მილიონი ლარის ავტობუსების ყიდვა გამარტივებული შესყიდვით ერთ თვითთან მოლაპარაკებით და ეს პროცესი დასრულდება რა თქმა უნდა ისე და ისე ტენდერის გზით და ალბათ ამ დასმულ კითხვებსაც რასაც ბატონი ლევანი სწავს გაიცემა. გვახსოვს 50 მილიონიანი მაგალითად გუდიაშვილის მოედნის ტენდერი, რომელიც ერთ კომპანიასთან გაფორმდა და იქ ოპოზიცია სრულიად განსხვავებული შემთხვევა, როდესაც საუბრობთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე, როდესაც საუბრობთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე, ეს არის აბსოლუტურად სულ სხვა გარემოება და ეს არის სპეციფიკური სამუშაო და იქ არსებული რაც შეიძლება პოტენციურად დარღვევა გასაგებია ჩვენ თემას არ ამოუსწორებელი შედეგები შეიძლება მოვიტანოთ ქალაქისთვის, ამიტომაც ამ შემთხვევაში ხდება გასაგებია თქვენი არგუმენტები ლევან ხაბეში ძალიან მარტივ რამეს ვამბობ, ეხლა 50 მილიონიანი ტენდერი გამოაცხადეს ბაზრის კვლევის შემდეგ და ამბობდნენ რომ 100 ავტობუსი იყიდნენ ამ ფასად, შემდეგ ნახეთ როცა ამბობენ რომ თურმე ფასი არ მოეწონა ვინმეს კარგი იქნებოდა, მათ შორის ეს საჯაროა, როცა შესყიდვების სააგენტოზე თქვა გამოცხადებული იყო ტენდერი, ძირითადად ფასზე პრეტენზია არ ქონდათ და პრობლემა არ ქონდათ კომპანიებზე. თუ ჩავხედავთ კომპანიების ასე თქვა პრობლემებს, რაც იყო, ყველაზე ნაკლებად იყო ფასი ნახსენები, იქ იყო კონკრეტული დეტალები, რომლის გამოც კონკრეტულმა კომპანიებმა ვერ მიიღეს მონაწილეობა. ჩემთვის ახლა ყველაზე მთავარი ამოსავალი წერტილი რა არის? ნახე, როცა ამბობს ირაკლი რომ კორუფციის ნიშნებს ხედავენ, უკაცრავად როცა ხედავ რომ რაგბის სტადიონზე კორპუსს აშენებენ, არის კორუფციული გარიგება, როცა ხედავ დენდროლოგიურ პარკის ნაცვლად კორპუსების მშენებლობის ნებართვას გაცემენ, ამისთანა დედაქალაქის მთავრობიდან რა თქმა უნდა ყოველთვის არის ხოლმე რისკი კორუფციის. ამიტომ ამბობ ბაზრის კვლევა თან წინ უსწრებდა, ამბობდნენ გამოაცხადეს 100 ავტობუსზე, შემდეგ ნახეთ რომ ტენდერი ჩაიშალა, ახლა გამოაცხადეს 90-ზე, იქნებ კიდე არ მოეწონოს კომპანიებზე საბოლოო ჯამში ისე ხომ არ აღმოჩნდება რომ 45 მილიონად მაგალითად 70 ან 50 ავტობუსს ვიყიდეთ, 100 ხომ არ შეიძლება 100 არასერულად ვიმსჯელოთ. მისგან მოვიდა რომ ამ შემთხვევაში მერია ასე ხომ არ შეიძლება მერია მიმსჯელოს რომ თურმე 100-ზე რო გამოაცხადეთ, უი ძვირი ყოფილა და ახლა გამოაცხადეთ 90-ზე. მოდი კომპანიები ახლა სხედან და ფიქრობენ ალბათ რომ იცით რა, მოდი მერია კიდე დათმობს, მოდი ტენდერი თუ ჩავარდა, ხვალ იქნება გვითხრას რომ 45 მილიონად იყიდეთ მაგალითად 80 ავტობუსი. ახლა ეს რა ლოგიკა არის, არ ვიცი, ამიტომ ხედავ კონკრეტული კორუფციის ნიშნებს და ლევან თუ შეიძლება ასე თქვენ საუბრობთ თორე რეალურად ჩვენ ასე ლევან ჩვენ არ ვართ შეთანხმებული დებატის ფორმატზე. არ ვედებატები უბრალოდ შეიძლება გისმენთ საუბარი დამაცადოს რა ძალიან გისმენთ მე ჩემ პოზიციას ჩამოვარდება და გისმენთ ბატონო ირაკლი. თუ შეიძლება რა ესე ლევანი საუბრობს, თორე რეალურად ესე არ კეთდება საქმე რა, ეხა ესე უსაგნოთ და ეხა რაგბის მოედანზე და გადასვლა თემების რა თქმა უნდა არ შეიძლება, თუ მსჯელობ და გვინდა რომ მაყურებელმა გაიგოს რეალურად რა არის, ეხა ლევანი რო საუბრობს რომ თუ ჩავხედავთ მიზე სად ნახა სია მიზეზების რის გამო კომპანიებმა სანამ არ შევხვდით თითოეულ მათგანს ვით შეიძლებოდა პოტენციურად მომწოდებელი ყოფილიყო, მიზეზი ვერ დავადგინეთ, რის გამოც მათ ტენდერში მონაწილეობა არ საიდან მოიტანთ ჩავხედავ და ძირითადი არ ვარ ჩვენ არ ვართ შეთანხმებული დებატის ფორმატზე. გამაცადეთ რა თუ არა და დავტოვეთ ეხლა ჩაწერის ადგილს და გააგრძელოს ლევან ხაბეიშვილმა მასში ლაპარაკი რა. არსად ესეთი რამ მოცემული არა, ეხლა ლევანს ხოვეთ რომ ჩახედოს ბაზრის კვლევის მონაცემებს, სადაც მომწოდებლებმა დააფიქსირეს იმაზე უფრო მაღალი ფასი 100 ავტობუსზე, ვიდრე მერიამ ეს გამოაცხადა, მაგრამ მინდა გითხრათ საერთოდ როგორ ხდება ხოლმე რა, რომ პოტენციური ტენდერის მონაწილე კომპანიები ბაზრის კვლევაში აფიქსირებენ იმაზე უფრო მეტ ფასს, ვიდრე ისინი რეალურად ტენდერში მონაწილეობის დროს შეთავაზებას აპირებენ. მერიამ ეს ბუფერი გარკვეულწილად გაითვალისწინა და რა თქმა უნდა იმ ფასად არ გამოაცხადეთ რა ფასების ბაზრის კვლევაში დააფიქსირეს და გამოაცხადეთ იმ მაქსიმალური ოდენობით რამდენის რესურსის ჩვენ ქონდა, ჩვენ უნდა გვეცადა აუცილებლად შესაძლებელი იყო თუ არა 45 მილიონ ლარად 100 ერთეული ავტობუსის შემოყვანა, მხოლოდ მას შემდეგ რაც ტენდერი დასრულდა უარყოფითი შედეგით და ვნახეთ რომ კომპანიებმა მონაწილეობა არ მიიღეს, ამის შემდეგ მერიამ მიიღო გადაწყვეტილება რომ გამოაცხადოს 90 ერთეულზე. გასაგებია ბატონო ირაკლი და ლევან ხაბეიშვილს და მოსახლეობას
დაუდასტურო, რომ მერია არ აპირებს პროცესის ისე მართვას, რომ მივიდეთ ერთ პირთან მოლაპარაკებაზე. ჩვენ რომ ამისი არგუმენტაცია და ამის პოზიცია ქონოდა თავიდანვე საკითხს ასე დავაყენებთ და არა ფარული გზებით გვემოძრავა 1 და 2 ტენდერის შემდეგ. გასაგებია ლევან ხაბეიშვილს სანამ დავამშვიდობები მინდა ვკითხო მისაღებია თუ არა ის არგუმენტები რომელზეც ახლა თბილისის ვიცემერი საუბრობდა რომ ჩვენ არ გვინდა ბატონ ირაკლი საუბრობდა იმაზე რომ თურმე საიდან გავიგე და საიდან და ეს საჯაროა და საჯარო დისკუსია მიდიოდა შესყიდვების სააგენტოს საიტზე სადაც კონკრეტული ტენდერი ქონდათ გამოცხადებული ბატონ ირაკლის ალბათ არ აქვს ინფორმაცია რომ ასეთი ინფორმაციები დავამდგარი მიზეზები საწერია სადნახე კომპანიამ წინადადება რატო არ გააკეთა მართლა უხერხულია და შემოვიდა არ უხერხულია ლევან კომპანიები მის პოზიციას შესყიდვების სააგენტოს ბატონო ირაკლი ეს არის ორჯერ ხო არ მინდა დავარღვიოთ ფორმატი რომელზეც არ ვარ ჩვენ შეთანხმებული დებატის ფორმატზე ლევან ხაბეიშვილი დასრულდა შემდეგ ეკნება ბატონო ირაკლი თქვენ საშუალება რომ თქვა დააფიქსიროთ თქვენ საზოგადოებას ვეუბნები რომ შევიდეს საიტზე შეწყდების სააგენტოს საიტზე სადაც კონკრეტული ტენდერი ქონდათ გამოცხადებული და იმის ქვეშ უამრავი კომენტარია სადაც კომპანიები წერდნენ იმ პრობლემების შესახებ რაზეც ახლა მე ვესაუბრები ბატონ ირაკლის რომელზეც სამწუხაროდ წარმოდგენა არ აქვს და ვერ გაუგია საიდან ვიცი ასე ვთქვათ მათი შენიშვნები ვიცი ბატონ ირაკლი გავეცანი თავიდან ბოლომდე და მეორე ძალიან ცუდია როცა წინასწარ ესე ვთქვათ ბაზრის კვლევა უსწრებდა ამ ყველაფერს თუმცა ნახეთ რომ თურმე 10 ავტობუსი უკვე რაღაცაად დავკარგეთ გზაში იმედი მაქვს კიდევ არ დაკარგავთ რამდენიმე ავტობუსი იმიტომ რომ არავინ არ მიიღოს მონაწილეობა წევრი ლევან ხაბეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი ირაკლი ხმალაძე 10 ავტობუსთან დაკავშირებით უკვე უპასუხა კითხვას და სანამ დაგემშვიდობებით მე აუცილებლად უნდა გკითხოთ გავრცელებული ინფორმაციაზე რომ შესაძლოა მუნიციპალურ ტრანსპორტზე კონკრეტულად კი ავტობუსებზე და მეტროზე მგზავრობის ფასი გაძვირდეს 60%-ით რა იცის თბილისის ვიცემერმა ამასთან დაკავშირებით ამის მიზეზად დასახელდა რომ მერია ხნის ერთიან საბარათე სისტემას და ტრანსპორტის სფეროს სპეციალისტები ამბობენ რომ ფასების მატება არის მოსალოდნელი რა შეგიძლიათ გითხრათ განიხილება თუ არა ეს საკითხი დედაქალაქის მერიაში ლევან ძალიან კარგი არის რომ ამ კითხვაზე პასუხისგაცემა მე ტელეეთერით შემიძლია მინდა კატეგორიულად უარყო რომ ესეთი საკითხი არ განიხილება მუნიციპალიტეტში ეს არის სრულიად უპასუხისმგებლოდ მოტანილი ესე ვთქვათ სიცრუე რომელიც არის უბრალოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა მეტი არაფერი აბსოლუტურად იმიტომ რომ არანაირი წინაპირობა იმისი რომ ჩვენ დავაყენოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გზავრობის ღირებულების ზრდა დღესდღეობით ჩვენ არ გაგვაჩნია არც მომავალში ვერ ველოდებით ჩვენ ასეთი გარემოებების წარმოშობას არ განიხილება საერთოდ ასეთი საკითხი და უფრო მეტიც მე გახლავართ ვიცემერი რომელიც პირდაპირ კურირებს თბილისის სატრანსპორტო კომპანიას ასეთი რამ დღეს გავიგე საერთოდ პირველად ეს არის სრული ტყუილი მე რამდენად ვიცი ექსპერტების მიერ გაჟღერებული მოსაზრებაა რომ გაბარათიანების სისტემამ შეიძლება გამოიწვიოს მაგრამ ეს არის კიდევ ერთხელ ვიძახი სიცრუე არ ვაპირებთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გზავრობის ტარიფების გადახედვას მით უმეტეს ზრდას ასეთი რამ არ განიხილება არც თბილისის მერიაში არც საკრებულოში და არც თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში და კიდევ ერთი კითხვა ბატონო ირაკლი ფრაქცია ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსთვის თავმჯდომარე ბიძინა გეგიძე ითხოვს რომ ნინო ჟვანიას ქუჩაზე მიმდინარე მშენებლობები იქნას შეჩერებული დეპუტატი საპარლამენტო უმრავლესობიდან ამბობს რომ კვლევების და არგუმენტების შეჯერების შემდგომ გარემოს ეროვნული სააგენტოს და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის მიერ მეცნიერულად დასაბუთებულია რომ მდინარე ვარაზის მარჯვენა ფერდი გეოლოგიურად წარმოადგენს არამდგრად ქედს დაუშვებელია ნებისმიერი სახით მშენებლობის გაგრძელება ანუ მარჯვენა ფერდი არის ზუსტად იქ სადაც მიდის მშენებლობა და უკვე გამოჭრილია ჯიბეები გეგმავს თუ არა მერია ამ საკითხზე გადაწყვეტილებას გადახედოს და შეაჩეროს ჟვანიას ქუჩაზე მიმდინარე მშენებლობები მე მინდა გითხრათ რომ ჟვანიას ქუჩაზე მიმდინარე მშენებლობასთან დაკავშირებით თავის დროზევე მერიამ საკმაოდ ბევრი იმუშავა და თითოეული გადაწყვეტილება რომელიც ჩვენ მივიღეთ ეფუძნებოდა გარემოებების სათანადო გამოკვლევას და ასეთი სამეცნიერო თუ ტექნიკური თუ სეისმური კვლევების შედეგებს აქედან გამომდინარე დღეს მე ვერანაირ წინაპირობას ვერ ხედავ იმისას რომ ჩვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს რაიმე ფორმით გადავხედოთ თუ ვინმეს არ აქვს ამას მნიშვნელობა პარლამენტის წევრი იქნება თუ ვინმე გარეშე პირი იქნება აქვს ინფორმაცია ან დოკუმენტაცია ან კონკრეტული ფაქტი
რის გამოც შეიძლება ეს საკითხი ისევ დადგეს განხილვის ეტაპზე, ჩვენ მზად ვართ მათ მოусმინოთ და თუ ასეთი გარემოება იქნება, მერია რა თქმა უნდა საინტერესოა თბილისის ვიცემერმა რაიცის იმაზე მაგალითად ბიძინა გეგიძე ამბობს თავის განცხადებაში, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოსა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის მიერ მეცნიერულად არის დასაბუთებული, რომ აქ არ შეიძლება მშენებლობასთან დაკავშირებით რო ვიღებდით გადაწყვეტილებებს, ჩართული იყო გარემოს ეროვნული სააგენტოც, გარემოს ექსპერტებიც, მათი დასკვნების და მათი მოსაზრებების ერთობლივი განხილვების შედეგად იქნა მიღებული გადაწყვეტილება თითოეულ მშენებლობასთან დაკავშირებით. ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, ანუ გამოდის რომ ბიძინა გეგიძეს აქვს ამ შემთხვევაში არასწორი ინფორმაცია. ოდიში ვერ გავიგე კითხავს. ბიძინა გეგიძეს ამ შემთხვევაში არასწორი ინფორმაცია აქვს? მე ეს არ მithქვამს ლევან, მე იმას ვიძახი, რომ თუ ვინმე არა აქვს ამას მნიშვნელობა, პარლამენტის წევრია თუ გარეშე პირი, ფლობს რაიმე ინფორმაციას ან გააჩნია გარკვეული ფაქტები იმის შესახებ, რომ ეს მიმდინარე მშენებლობა არ შეესაბამება რეალურად ან უსაფრთხოების სტანდარტებს, ან განაშენიანების ინტერესებს, ჩვენ მზად ვართ დავჯდეთ მათთან ერთად კიდევ ერთხელ განვიხილოთ ეს საკითხი და საჭიროების შემთხვევაში მივიღოთ ყველა გადაწყვეტილება, რაც საჭირო იქნება ქალაქისთვის. თუმცა მინდა კიდევ ერთხელ თქვა, რომ თავის დროზე, როდესაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილებები მშენებლობებთან დაკავშირებით, ყველა ის ფაქტობრივი გარემოება იქნა შესწავლილი და გაანალიზებული, რომელზეც დღეს ეს ადამიანები საუბრობენ, აქედან გამომდინარე მე თითქმის გამოურიცხავ ყოველგვარი ისეთი გარემოებების გამოვლენას, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გადახედვის აუცილებლობა. მადლობა თბილისის ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს, რომელიც იყო დღის ამბების სტუმარი. მე ამ ინფორმაციით გემშვიდობებით, თქვენ წინ გელით უკვე საინფორმაციო გამოშვება ეთუნა ინსკირვალთან ერთად.